Tbilisis Meria Laguna Veres mimdebare teritoriaze mdebare benzingasamart sadgurebs aiqebs. Teritoriaze mdebare sam benzingasamart sadgurs municipaliteti adgil monatsvleobas tavazobs. Laguna Veres natsvlad Visols teritoria Lise, Galps da Lukoilski Gldanshi gadaetsemat. Ratom miigo Meriam gadaqotileba dges, romelits jer kidev 2017 cels Kakhakaladzis saarchevno programis natsili iqo da rasapirebs municipaliteti teritoriaze saavtomobilo dakadebis mozesrigebis miznit. Anuka Jokhadze gvirtdeba temize Arlebit pita pireterši, anuka moge salmabit, asume sa interesua ra ujdeba biujets proiecti. Eline, dges miqebuli gadaqotileba rogorc shens axsene Kakhakaladzis saarchevno dapirebis natsili iqo 7 tsilis shemdeg Merian Laguna Veres mimdebare teritoriaze arsebuli benzingasamarti sadgurebis aghebis da gzis gaphartvobis gadaqotileba miiqo. Arda 2022 tsilis septembrshi Tbilisis vitsemeri gvartsmunebda rom chatarebuli qulebis mekhadvit adgilze mkholod es chareva khelshesakheb tsvlebas aradzlevda khalak. Shesabamizat proiektis ganxortsileba mizan shetsonili ari iqo. Dges ki Irakli Khmalodze gulxsnis rom aghnishnul teritoriaze gzis gaphartvobis alternativa ar aqs. Autosadgurebis aghebis gigma iqo mat shoris gazerili Laguna Verestan Bizne Ivanishvilis satambrjenebis proiektis ganashenianebis regulirebis gigmashits. Meriashi uarqopen rom munitsipalitetis mkhridan autosadgurebis aghebis gadaqotileba tselzat nakhvarshe tsvlileba gadaqotilebis ushualot am proiektis ukavshirdeba. Aghnishnuli kvanzi dges avtomobilebis im raudenobas romelis aris Tbilisi da konkretulat am arealshi ver uzrunolqobs იყოს გამტარ უნარიანიშ საბამისად გადაწყვეტილება იქნა მიღებული რომ იქ არსებული ბენზინგასამართი სადგურები ავიღოთ გარემოებების ცვლილებებთან ერთად გადაწყვეტებიც იცვლება შესაბამისად დღეს უალტერნატივოა გზის გაფართოება რასაც გააკეთებს მუნიციპალიტეტი რა თქმა უნდა არ უკავშირდება ამ პროექტით და ამ პროექტის გარეშე Mirta Moimda, Sanapiroze, Chamslow, Kwans, Aks problema, deci de bax, Aska Ganiereba, este Agadis modificireba, are gatualis nebulic, zis Gaganiereba, are da, Mozra obisda regulireba, are șupniș nebisașualebi. Შეთანხმება გალპთან, ლუკოილთან და ვისოლთან ტერიტორიების ადგილმონაცვლებაზე უკვე მიღწეული ამბობენ თბილისის მერიაში. თბილისის მერიამ ლაგუნა ვერეს ტერიტორიის სანაცვლოდ ვისოლს ლისის ტბის მიმდებარედ მისცა მიწისნაკვეთი, ხოლო ლუკოილს და გალს ეგრეთ წოდებული გლდანის ხიდის მიმდებარედ. გალფი და ლუკოილი ახალ ნაკვეთებს ისევ ბენზინგასამართი სადგურების მოსაწყობად გამოიყენებენ, ხოლო ვისოლი ლისზე მცირე ტიპის საცხოვრებელ კომპლექს ააშენებს. მერიაში გვიხსნიან, რომ ვისოლის შემთხვევაში ლისზე შეთავაზებული ნაკვეთი ღირებულებით უფრო ძვირი იყო, შესაბამისად Pasta șoris, schaubis, taparma, tavat compania smulțeus. Tbilisis meris informații, ჯამში adgilmonat sleoba, biuget, 7 milioane lari da ucdeba. Visoli შემთხვევაში მიწის წამონაცვლო მიწის ნაკვეთი მდებარეობს ლისის ტბის მიმდებარედ და ხდება აღნიშნული მიწების მონაცვლეობა, ხოლო გალფისა და ლუკოილის შემთხვევაში მონაცვლეობა ხდება ეგრეთ წოდებული გლდანის ხიდების, მინდელის ხიდის მიმდებარედ. Ამ ორ უკანასკნელ შემთხვევაში მოხდება ავტოგასამართი სადგურების მშენებლობა, ხოლო პირველ შემთხვევაში, ვისოლის შემთხვევაში, ლისის ტბის მიმდებარედ მოხდება კერძო სახლების ინდივიდუალური ბინადმშენებლობისთვის განაშენიანება, მიწისნაკვეთების განაშენიანება. ვისოლის შემთხვევაში გეტყვით, რომ თვისობრივად იცვლება მიწისნაკვეთის ფუნქცია, ანუ იყო ავტოგასამართი სადგური და ხდება კერძო სახლების განაშენიანების, ასე ვთქვათ, მიწისნაკვეთის გადაცემა, ამ შემთხვევაში გაზრდილი არის, თუ არ ვცდებით, ჰექტარი არის დაახლოებით, ამას დავუსტებით გეტყვით. ვისოლის შემთხვევაში ვიტყვირო და ფასების ნაწილში მათი ჩვენი ღირებულება ლისის ტბის მიწისნაკვეთის ღირებულება უფრო მეტია, შესაბამისად ამ სხვაობას დაფარავს. BMG ცდილობს დაუკავშირდეს თავად ბენზინგასამართის სადგურის მფლობელებს უფრო დეტალური ინფორმაციისთვის და მათ შეფასებებს დღის განმავლობაში შემოგთავაზებ, თუმცა მანამდე იმასაც გეტყვით, რომ გარდა ბენზინგასამართის სადგურებისა, ტერიტორიიდან უნდა მოხდეს სხვა ტიპის ობიექტების აღებაც, საუბარია როგორც ავტოსერვისის ობიექტებზე, ასევე სწრაფისკვების ობიექტზე, რომელიც ადგილზე ფუნქციონირებს. მერიაში აცხადებენ, რომ მოლაპარაკებები ამ მიმართულებით ამ ეტაპზე მიმდინარეობს. Მადლობა ანუკა, ჩემი კოლეგა ანუკა ჯოხაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.